მაშასადამე ამოსავალი დებულება კომიკურთან დაკავშირებით ის გახლავთ, რომ იგი წინააღმდეგობების გარეშე არ არსებობს. კომის ქმნის კონტრასტი, შეურიგებლობა, დაპირისპირება უგვანოსი მშვენიერთან, არისტოტელე, დაბალისა ამაღლებულთან, კანტი, უაზროსი გონივრულთან, ჟან-პოლი შოპენჰაუერი, უსასრულო წინასწარ დადგენილებისა უსასრულო თვითნებობასთან, შელინგი, ავტომატურისა ცოცხალთან, ბერგსონი, ტყუილისა, მოჩვენებითად საფუძვლიანისა მნიშვნელოვანთან, მყართან და ჭეშმარიტთან, ჰეგელი, საშუალოზე დაბლა მდგომისა საშუალოზე მაღალთან, ჰარტმანი და ასე შემდეგ. ესთეტიკური აზრის ისტორიაში გამომუშავებული ეს განსაზღვრებები კომიკური წინააღმდეგობის რომელიმე ტიპს ავლენს და აბსოლუტებს, მაგრამ თვით წინააღმდეგობის არსებობის ფაქტი კომიკურში ყველგან უეჭველია. კომიკური არ არსებობს სიცილის გარეშე, მაგრამ სიცილიცაა და სიცილიც, ილია ჭავჭავაძის თქმისა არის. ჯერ კიდევ გოგოლმა ათქმევინა თავის პერსონაჟს: მე ყოველთვის მსიამოვნებს ვიცინო იმაზე, რაც შინაგანად სასაცილოა. მე ვიცი, რომ არიან ჩვენში ზოგნი, რომლებიც მზად არიან გულით დასცინონ ადამიანის მრუდე ცხვირს და სიმხნევე არ გააჩნიათ ადამიანის მზაკვრულ სულს დასცინონ. აი სწორედ შინაგანად სასაცილოს შეიძლება სოციალურად მნიშვნელოვანი სიცილი უწოდოთ, რომელსაც ძალა შესწევს მოსპოს ყოველგვარი ფეტიში, მონური შიში და მორჩილება. ილიასეული, მარილიანი, ჯანიანი, მარგებელი სიცილი, როგორც საზოგადოებრივი აზრის იარაღი, ბოროტებისა და სიმახინჯის, თვითნებობისა და უსამართლობის დამსჯელი. აქამდე ჩვენ ვსაუბრობდით იმაზე, თუ რა აზრისანი იყვნენ კომიკურსა და სიცილზე ფილოსოფოსები ანტიკური საბერძნეთიდან მოყოლებული გასულ საუკუნეებში. ახლა კი ვნახოთ, რას ფიქრობენ კომიკურსა და სიცილზე თანამედროვე ესთეტიკოსები. რამდენადაც კომიკური წინააღმდეგობის გარეშე არ არსებობს და რადგანაც იგი სხვადასხვა სახის წინააღმდეგობათა გამოვლენის ესთეტიკურ ფორმას წარმოადგენს, მოკლედ შეიძლება ითქვას, რომ კომიკურის არსი წინააღმდეგობაში. ეს წინააღმდეგობა შეიძლება იყოს არასრულფასოვანი, დრომოჭმული, მაგრამ პრეტენზიის მქონე მოვლენასა და თანამედროვე მნიშვნელოვან მოვლენას შორის, შინაარსსა და ფორმას შორის, მნიშვნელოვან ქმედებასა და შეუსაბამო შედეგს შორის, მაღალ მიზანსა და უვარგის საშუალებებს შორის და ასე შემდეგ. ერთი სიტყვით, კომიკური დაკავშირებული გახლავთ შინაგანი ჰარმონიის დარღვევასთან საგანში, მოვლენაში, პროცესში. მაგრამ თუ წინააღმდეგობის ამ კონკრეტულ გამოვლინებათა არს განვაზოგადებთ და შევეცდებით იგი გამოვხატოთ ერთიანი ფილოსოფიური ცნებით, მაშინ სავსებით მისაღებად მიმაჩნია პროფესორ კაგანის მიერ შემოთავაზებული იდეალურისა და რეალურის ცნები. კაგანი სწორედ იდეალურისა და რეალური შეჯახებას მიიჩნევს როგორც კომიკურის, ასევე ტრაგიკულის აღმოცენების მიზეზად. იგი წერს, ციტატა: ტრაგიკული და კომიკური მშვენიერისა და უგვანოს, ამაღლებულისა და მდაბალის მსგავსად ესთეტიკური მოვლენები. ეს ნიშნავს, რომ მათაც ორმაგი, ობიექტურ-სუბიექტური ბუნება უნდა ჰქონდეთ. ისინიც უნდა წარმოიშვნენ ცხოვრებისეული რეალობისა და ადამიანური იდეალების შეფარდების შედეგად. მაგრამ მოცემულ შემთხვევაში, როგორც ჩანს, ამ შეფარდებას თავისებური ხასიათი უნდა ჰქონდეს. ცნებები ტრაგიკული და კომიკური ხომ პროცესთა და არა საგანთა ღირებულებით თვისებებს განსაზღვრავს. არც მცენარე,
არც ცხოვრე, არც ადამიანი და მისი შექმნილი ნივთები. ყველაფერი, რასაც განსაზღვრავთ როგორც მშვენიერსა და ამაღლებულს, არ შეიძლება იყოს ტრაგიკული და კომიკური. ტრაგიკული ან კომიკური ხასიათი ადამიანის რეალურ ან ხელოვნებაში გამოსახულ მოქმედებას შეიძლება ჰქონდეს მხოლოდ. ამიტომ ცხოვრებაშიც და ხელოვნებაშიც ტრაგიკულისა და კომიკური სფერო გაცილებით უფრო ვიწროა ვიდრე მშვენიერისა და ამაღლებულისა, რომლებიც საგნებსაც მოიცავენ და მოქმედებებსაც. ციტატის დასასრული. და მართლაც, ტრაგიკული და კომიკური მხოლოდ სოციალური სინამდვილის ობიექტური ესთეტიკური თვისებებია. ისინი მხოლოდ ადამიანთა საზოგადოებას ახასიათებს და არა ბუნებრივ საგნებსა და მოვლენებს. როგორც აღნიშნეთ, კაგანთან როგორც ტრაგიკული კოლიზიის, ასევე კომიკური სიტუაციის საფუძველს რეალურისა და იდეალურის ბრძოლა წარმოადგენს. მაგრამ ცხადია სხვადასხვა გამოსავლით. ტრაგიკული კოლიზიის საფუძველია იდეალურის დაღუპვა რეალურში. მაგრამ თუ მარცხს რეალური განიცდის, თუ ადამიანის ცხოვრებაში ან ამ ცხოვრების მხატვრულ გამოსახვაში რომელიმე მოვლენის ჭრეტისას ჩვენ შევიგრძნობთ მის სისაძაკლეს, სიმდაბლეს, არარაობას, მოკლედ მის ანტიიდეალურობას და დავცინით მას, ესე იგი, ვანადგურებთ ჩვენი დაცინვით, ირონიით, სარკაზმით ან თუნდაც ღიმილით, ასეთი მოვლენა კომიკური ხდება. ციტატა. მაშა სადამე დაასკვნის კაგანი: როგორი ემოციური გამომეტყველებაც უნდა მიიღოს კომიკურმა, მისი ესთეტიკური არსება რეალურისა და იდეალურის ისეთი შეჯახებაა, როცა რეალური უარყოფილია, შერცხვენილია, გაკიცხულია, გამოაშკარავებულია, უკუგდებულია, გაკრიტიკებულია იდეალის პოზიციებიდან. ციტატის დასასრულს. მაშა სადამე აქედან გამომდინარე შეიძლება დავასკვნათ, რომ კომიკურიც ემსახურება მშვენიერების მაღალი იდეალების განმტკიცებას, რადგანაც აშკარავებს ამ მოვლენათა საწინააღმდეგო მოვლენებს, დასცინის, ამათრახებს ყველაფერ იმას, რაც მშვენიერ იდეალებთან შეუთავსებელია, უხეში რეალობა, რომელიც კეთილშობილური იდეალების განმტკიცებას უშლის ხელს და რაც იდეალებისათვის დაბრკოლებას წარმოადგენს, კომიკურის უშუალო სფეროა, მისი ობიექტი. სრულიად მართებულად შენიშნავს იური ბორევი. მინდა ციტატა მოგაწოდოთ მისი: კომიკურ წინააღმდეგობაში ყოველთვის არსებობს ორი დაპირისპირებული საწყისი, რომელთაგანაც პირველი დადებითია და თავისკენ იპყრობს ყურადღებას. მაგრამ ფაქტიურად მოვლენა წარმოსდგება ამ საწყისის საპირისპირო მხრით, უარყოფითი თვისებებით. ციტატის დასასრულს.